scurt, Caleb's. Tepsmeti maisi, anu gaza puli uko enel nela itzureba, tuntza ez amin zeharana iratara izaha, miuketabot mravali adamianiz mraval gzizit xovne bizemit hartzune buruen, meshev txo, ovel dila zeus da bint zemotari gualatzu, kamo ušu azm zemakram, zemiani amin di txuen xelza harxe gushliz, ima shirom gavadarot, sruliat gada sarevi erti saati tkuentan ertat, neme siamakit zarmogit genz David Veli Janashvils. Vev gizdebi qoltu siamakit zarmogit xovmeda, და ასევე ნუკეთი ელიშური თქვენთვის და თქვენთან ერთად ვიწყებთ მუშაობას ჩვენი მოსმენა შეგიძლიათ დაალღოთ FM 104 ჩვენი ყურება საზოგადოებრივი მაუწყებელი რადიო 1G და ჩვენთან კონტაქტი 240 91 92 240 240 92 92. მოგესალმებით, მე ყველას გისურვებთ ბედნიერ და მშვენიერ დღეს. კეთის წარდგენის შემდეგ ძალიან აღმაფრენით შემიძლია ეს შემოვიდე უკვე და მოგესალმოთ და თავისუფლება მივიციან ყველაფერს. მადლობას გიხდით რა თქმა უნდა იმისათვის რომ გვისმენთ და ხართ ჩვენს გვერდით FM 104-ზე. ესე იგი მე მინდა ასეთი რამ თქვა რომ რაც არ უნდა ჩვენ განვაცხადოთ რომ ჩვენ ვართ ემანსიპირებულები ფემინისტები, ჩვენ მუდმივად ვშრომობთ, ჩვენ გვაქვს ისეთი პროზაული ფანტაზიები, უკვე ხალი დაემშვიდობა რომანტიკას. მოდით ჩავიხედოთ გულის სიღრმეში და სიღრმეში ჩახედოთ არ დაგვჭირდება პირველივე ესე იგი სარქველში მოთავსებულია ის რომ ჩვენ გვინდა გამოვიყურებოდეთ ლამაზად და რაც მთავარია მოდურად. მე ხშირად ვამბობ რომ მოდა არის დიქტატორი, მაგრამ დიქტატორთა შორის ყველაზე საყვარელი დიქტატორია ჩემთვის პირადად. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ქალებზე და ქალებზე, რომლებმაც და ზოგადად მოდის სფეროს იმ წარმომადგენლებზე, რომლებმაც არა თუ მოდის სამყარო, ზოგადად სამყარო შეცვალეს, ხო? დიახ, არა თუ მოდის, რა თქმა უნდა, საერთოდ შეხედულებები, დამოკიდებულებების, როგორც საერთო შემოთავაზებით ჩვენ გადაწყვეტთ ხოლმე რა ჩვენ ასეთ ქალებს და დღესაც რა თქმა უნდა ასეთ ქალებზე უნდა ვისაუბროთ. დღეს ვიზეც ვაპირებთ ლაპარაკს, მისი სიტყვებია მოდა მიდის სტილი რჩება, ხო? ხო, მასე ხო, მაინც და მაინც არც მოდურობით გამოირჩევი და დიდად გამორჩეული სტილიც არ მაქვს და არ ვიცი ყოველ შემთხვევაში შენ კეთილი არ მომწონს. რატო შენ ძალიან გიყვარს სუნამოები, როცა გეკითხები რა გასხია შენს მეუბნები ლურჯი, მაღალი. ეს მართლა ასეა და მე უბრალოდ თავს ვიმსუბდები იმით რომ ბევრი მამაკაცია ჩემ დარად სუნამოებთან მიმართებაში ასე და და თავარია შენ არის მაგასები იყოს მრავლად და არ აქვს მნიშვნელობა მოდურნი იქნება. კიდევ ერთი აღმაფრენა ჩემთვის და დავიწყე. კიდევ ყოველთვის ხარ სტილში, შეიძლება მოდა წავიდა, მაგრამ შენი სტილი რჩება. ესე იგი მე მინდა წარვადგინო ის ადამიანი, რომელიც ჩვენთან ერთად გაუძღვება ამ საუბარს და დათოსგან განსხვავებით ზუსტად იცის რა არის მოდა და რა არის სტილი. ძალიან თუ ახლა ცოტა ხანში კადრი გაიხსნება და ვინც გვიყურებს დაინახავთ, სრულად არაჩვეულებრივად გამოიყურება და რაც თავარია საოცრად თავმდაბალი ადამიანია. თქვა რომ წარმოადგენთ როგორც ხელოვნებას ცოდნეობა და სინამდვილეში არის ხელოვნებას ცოდნეობის დოქტორი ქეთევან შავგულიძე. ქეთი, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი დღესდღეობით კიდევ უფრო ბევრად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოდა დღეს არის სერიოზული ფილოსოფიური განაცხადი. ფაქტობრივად მაშინ, როდესაც სამყარო არის სერიოზულ კრიზისში, ეგზისტენციურ კრიზისში, მაშინ ეს სიტყვა ამბობს იმას, რასაც უნდა ამბობდეს და რეალურად ეს არის რაც აბსურდულ სამყაროში ვიმყოფებით, რომელშიც კომუნიკაციის დამყარება არის ყველაზე დიდი პრობლემა. მაშინ მოდა იქცა სერიოზულ ფილოსოფიურ განაცხადად იმისათვის, თუ ვინ ვარ მე. ანუ რეალურად ეს არის უტყვი ნიშანთა სისტემა, რომელთაც მე თქვენ გესაუბრებით და თქვენმა მესაუბრებთ, ამიტომ თქვენი არჩევანი იმისა, რომ თქვა თქვენ არ გაინტერესებთ მოდა ესეც არჩევანი და ესეც დამოკიდებულება, ესეც ფაქტობრივად რაღაცნაირი განაცხადია იმისა, რა გინათ თქვენ საზოგადოებას. ამიტომ თითქმის ყველა თანამედროვე ფილოსოფოსი განიხილავს მოდას როგორც ნიშანთა სისტემას, რომელიც უხმოდ გვესაუბრება იმაზე, თუ რა უნდა ადამიანს წარადგინოს პირველ რიგში საკუთარ თავზე. ანუ როგორ უნდა ის წარდგეს, რა ტიპის ავატარს ქმნის საზოგადოებაში და როგორ უნდა რომ ჩანდეს იმ საზოგადოებაში, რომელშიც წარდგება. ანუ დაახლოებით მითხარი რა გაცვია შენ და გეტყვი ვინ. დაახლოებით ასე, თუმცა ეს არის რაღაცნაირი
მნიშვნელოვანი, რატომ ამბობ ფილოსოფიური განცხადი, იმიტომ რომ ფაქტობრივად თანამედროვე მოდა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება დეკონსტრუქტივისტური მიმდინარეობა. Და ეს არის ფაქტობრივად ფილოსოფია, რომელიც გადმოტანილია უბრალოდ ცხოველზე. აქედან გამომდინარე იმის მოწონება უბრალოდ როგორც ქალური გადასახედიდან, ასე თქვა ამავდროულად გენდერული კუთხით, ეს არ შეიძლება ან მამაკაც მოწონდეს როგორც ქალურობა, ან ქალს მოწონდეს როგორც საკუთარი თქვა ქალურობის გამოხატულება. არამედ ეს არის ტიპიური, რაც თქვა ვიზუალური ნიშნები, რომელიც გესაუბრება იმაზე, რომ აი მე მომწონს დეკონსტრუირება სამყაროსი დაშლა და შემდეგ ისევ თავიდან კონსტრუირება. მისი აღონ სხვა ფორმით, აბსოლუტურად განსხვავებული. ფაქტობრივად ამის პიონერები იყვნენ აი ეს ქალები, რომელიც შექმნეს ეს კოკო შანელი და ელზე სკაპარელი, რომელიც ამ დროს იყვნენ პიონერები ამ კონკრეტულ ესეთი ფილოსოფიური დამოკიდებულების ამოდის მიმართ და ამავე დროს მათ შექმნეს პრეცედენტი იმისა, რომ ეს სამოსი ეტარებინა ყველას. ანუ საშუალება ქონოდა, რომ ეტარებინა ყველას. ანუ მოდა რომელიც ქუჩაში არ გადის, ხო, რაღაც თუ არა. და ფაქტობრივად ორივე, ნუ შეიძლება ბჭყალებში ვთქვი, განწირულიყო იმისთვის, რომ ეს ძალიან პოპულარული გამხდარიყო მათ სამოსი, მაშინ როდესაც თავიდან ყოველ შემთხვევაში ელზე სკაპარელი სამოსი იქნებოდა როგორც სერიოზულად ექსკლუზიური რამ, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ისეთი პერსონებისთვის იყო, რომელიც გამოიცნობდნენ მაგალითად დრებუს, რომელსაც ისმისებდა, ან რაღაცა ცნობილ მას რა ქვია სიზმარს, რომელსაც ის მოუყვებოდა და მათ უნდა ფროიდისტული ანალიზი ჩაეტარებინათ ამ სიზმრის, ანუ ის ფაქტობრივად საფასურსაც არ ითხოვდა ამ გაბაში და მათ უნდა შეძლებოდა ამის ანალიზი დაშლა, გაანალიზება და ნუ შემდეგ მიიღებდნენ საჩუქარს, აი ესეთ მნიშვნელოვან ფილოსოფიურ რაღაც ვიზუალურ ნიშანთაკრებულს ან არა. იმიტომ რომ განსაკუთრებით სკაპარელს ის მისი სახელი რაც მნიშვნელოვნად მიივიწყებულია. ხო, რატო ეს მინდოდა მეკითხა? ეს არის სერიოზული დაპირისპირება მოდაში, სწორედ ამ ორი ქალბატონზე, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სინიორი ქალები იყვნენ და აი ესეთი მნიშვნელოვანი გადატრიალება, რომელიც მათ გააკეთეს მოდაში, ფაქტობრივად თანამედროვე შანელის სახელი დღეს ორივეს მიღწევებს. მე არ ვიცი რამდენად კოკო შანელს მოეწონებოდა ის, რაც ხდება დღეს ამ სახლში, იმიტომ რომ ფაქტობრივად ლაგერფელდმა შეითვისა ელზას ელემენტებიც და კოკო შანელის ხაზიც გააგრძელა. რატომ არასდროს არცერთ ეტაპზე არ ჩანდა გარდა იმ დროისა, როცა ის დასაცმელს ქნიდა? ის ქნიდა ფაქტობრივად მნიშვნელოვანი განსხვავება აი ავანგარდულ მოდასა და პოსტმოდერნულ სტილ მოდას, ნუ თუ ესე რაღაცნაირად თუ ხშეთ გავმიჩნავთ ამას, იყო ის, რომ ავანგარდისტები ძალიან სერიოზულად უფრთხილდებოდნენ იმას, რომ ეს მასობრივი არ გამხდარიყო. ან ფაქტობრივად ექსკლუზიურობა იყო მათ სერიოზული განაცხადი. ნუ მაგალითად ავანგარდისტებსაც თუ განვიხილავთ, ნუ როგორც არის მაგალითად შავი კვადრატის ავანგარდული ნამუშევრები, იქ ამ ნამუშევარს აქვს ერთი კონკრეტული ახსნა და ის არ გულისხმობს მრავალგვარ ინტერპრეტაციას. არ გულისხმობს იმას, რომ ყველამ შეიძლება გაიგოს. ანუ შენ გარკვეული მზაობა გქონდეს ამისთვის, რომ ეს შენთვის შენ იყო მზად, თუნდაც იმ სამოსის სატარებლად, ხომ? თქვა რომ მოსაც ელზა ქმნიდა. ელზა ქმნიდა სალვადორ დალის ან ჟან კოქტოსთან ერთად, ფაქტობრივად თითქმის ყველა ესკიზი იყო მისი მეგობრების გაკეთებული. და ეს იყო ყველაზე უცნაური ნაზავი, რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად სიურეალისტების განაცხადი და სკალცი თავისი არსით იყო სიურეალისტი. იყო ასეთი ცნობილი ფრაზა: საკერავი მანქანისა და ქოლგის შეხვედრა საოპერაციო მაგიდაზე. ანუ ფაქტობრივად ორი შეუთავსებელი რამის შეხვედრა მესამე კიდე შეუთავსებელ სივრცეში. რეალურად მან მოდაში სწორედ ასეთი განცხადი შემოიტანა. ეს იყო სრულიად შეუსაბამო ელემენტების თავიდან აწყობა და კონსტრუირება, როგორც მაგალითად შეიძლება დაყოფილიყო სინთეტიკური სამოსის საღამოს კაბა. ოცე პრომელს სრულიად მიუღებელი იყო მაშინ ეს ფაქტობრივად იყო რაღაცა შეურაცყოფა საზოგადოების ან მაგალითად კრაბი ოხრახუშით სარაქოა შეკაზმული კრაბი ვინძორის დედო სარაქ პრინცესას კაბაზე რომელთაც ის საღამოზე ჩდებოდა და რომელიც შოქში აგდებდა საზოგადოებას ან ცნობილი ქუდების კოლექცია რომელიც იყო ფეხსაცმელი ქუდი ტაბლეტი ასპირინის ქუდი რომელიც მე გვახსოვს შაკრინ კენედის ახურას არა და ეს არის სკაპარელის გამონაგონი რომელიც თავდაპირველად სწორედ ასპირინის ტაბლეტის. ხომ არ იყო ეს უფრო აი პროტესტის გამოხატვის მცდელობა ცოტა ზედმეტი ფორმები, ანუ მე უნდა გამოვხატო პროტესტი ხელში მე ყველაფერი ამოსულია, ყველაფერს რო ვაკეთებ და სულ ერთი არას ვაკეთებ, აღონ პროტესტი გამოვხატო. პროტესტი უდაოდ იყო, იმიტომ რომ იყო ძალიან ისეთი კარგი არისტოკრატული ოჯახიდან, ძალიან კარგი განათლება ქონდა მიღებული. ხელოვნების ისტორია, ფილოსოფია, თეატრის ისტორია და სწორედ ამ კუთხით აგრძელებდა გაგრძელებას, მაგრამ რაღაცნაირად მოხდა ისე მის ცხოვრებაში, რომ ის აღმოჩნდება ამ მოდის სფეროში და თავდაპირველად როდესაც იწყებს რაღაც ანტიკვარულ სალონში მუშაობას, მას აღიზიანებს აი ეს რაღაცა ბოჰემა პარიზული და ფიქრობს, რომ მას წინააღმდე გაილაშქროს სწორედ იმ ცოდნით, რაც მას აქვს მიღებული საკმაოდ კარგი ცოდნა. და ეს პირველი გალაშქრება სწორედ გამორებს იმაში, რომ ის ქმნის კოლექციას, რომელიც არ უნდა გაიყიდოს და იყოს მხოლოდ ექსკლუზიურად იმ ადამიანებისთვის, რომელიც სიურეალისტური იდეებით არიან გატაცებული. ამ ბლოთ ხელოვნების ნიმუში. არ
ფაქტ ობიექტი. გეთახლავთ, ეს არ არის რაღაცა ესეთი ჩაულებრივი სამოსი, არამედ არის აი რას ვთქვამთ, ეს ფილოსოფიური განაცხადი, რომელსაც 1924 წლის განაცხადი ეს ფაქტობრივად მანიფესტი, რომელიც შეიქმნა სიურეალიზმის და ნუ თომმდიების არჯერა, რა თქმა უნდა, სრულად მიუღებელი იქნება ალბათ ის სამოსიც, რომელსაც ისინი ქმნიან. ეს არის არაცნობიერზე დაფუძნებული იდეები, ნუ სიურეალიზმი, რომელიც არაცნობიერის სიმართლეს ეფუძნებოდა და სულ ამბობდნენო სიურეალიზმი ზერალობა, კი არა ქვერეალობა უნდა ერქვას ფროიდის იდეებს და ანუ იმას, რომ არსებობს ერთადერთი რეალობა, რომელიც არის არაცნობიერი, ქვეცნობიერი და არა ის ხილული რეალობა, რომელიც არსებობს. ამიტომ ისინი მუდმივად ცდილობენ რაღაც ტიპის შეჯახება გააკეთონ სხვადასხვა ელემენტებს შორის იმისთვის, რომ თავიდან მოხდეს რაღაცის გადაფასება, მოხდეს რაღაც საკითხების. Ну, ეს იქნება სახვით ხელოვნებაში, ეს იქნება მონტაჟში, ასე შემდეგ. ისინი რაღაცა შეუთავსებელს ათავსებენ და ქმნიან სრულიად ახალ რეალობას იმისთვის, რომ ჩვენ თავიდან შევაფასოთ ეს რეალობა. კიდევ ერთხელ შეგაწყვეტინოთ ფრდაოზე თუ რაღაც დეტალები ძალიან საინტერესოა და ანუ რა მხრივ სკეპრელი როცა ამას აკეთებს, ასეთი პროტესტის ასეთ ფორმას გამოხატავს, თქვა უკვე სკეპრელია და უკვე როგორ თქო, ასე თქმის ასეთი რაღაც, ანუ რას გულისხმობ? მე რომ თავზე ხრა ხუში დავიდო, საზოგადოება შოკში ვერ ჩავაგდებ, თქვა ლაგერფელდმა თუ გააკეთა, ის ჩააგდებს. ხო, სწორია. ანუ აი რა უკვე რაღაც ზონა აქვს და მისგან გამოხატული ეს რაღაცა საზოგადოების უყურად მისაქცევია. მინდა გითხრათ თავიდან, როდესაც ისინი წყებდნენ ფაქტობრივად ავანგარდისტები, სწორედ მიღწევა ის არის, რომ ეს ყველამდე ადამიანს ხელოვანთა ჯგუფი, რომელს სულაც არ ქონდა ესეთი ცნობადობის ხარისხი, არ იყო მაღალი. ისინი უბრალოდ იყვნენ რადიკალურად განწყობილები და ხშირ შემთხვევაში ხეცეთ ეს რადიკალიზმი ადამიანებზე ძალიან მოქმედებს, ხო? როდესაც ეს არის იმდენად განსხვავებული, რომ შეუძლებელია საღიქვა, რაღაც ნაწილი მე ანტაგონისტურად არ განწყობილი, რაღაც ნაწილი კი ცდილობს, რომ რაღაცნაირად გაიგოს ეს ყველაფერი და დაგეწიოს. მართლა მოხდა უცნაური რამ, ის მას არავინ არ იცნობდა, იმანდი კარ პირველი მისი კოლექცია, როდესაც იყო თან სპორტით დაიწყო სხვათა შორის მან და ესეთი სამოსი, რომელიც იმდენად დიდმა რაოდენობა მიყიდა, რომ თავად იყო გაოცებული იმით, რომ ნუ რაღაც როგორც ჩანს, ისიც სწორედ ვერ გავაკეთე რაღაცა, რომ ასეთი დიდი პოპულარობა მოიპოვა, იმით რომ ეს იყო რაღაცა საოცარი ხო, რაღაცა გამოხმაურება, რომელიც მოყვა მის სპორტულ სვიტერებს, რომელზეც ესე პიდაპირ იყო მოქსოვილი ბაფთი ან ყველაფერენად, ერთდროულად ესეთი ყალბი დეკორაცია ქონდა გაკეთებული ამ სამოსზე. ერთ-ერთი პირველია, ვინც გააკეთა და ბიჟუტერია, და რომელიც უარს ამბობს ნამდვილ, ესე იგი, სამკაულზე. ერთ-ერთი პირველია, ვინც იყენებს ელვას შესაკრავს, რომელიც რეალურად უკვე ჩანს სამოსზე და ეს იყო ესეთი აგრესიული დეტალი, რომელსაც მანამდე არავინ არ იყენებდა, საუცებად დაფარული უნდა ყოფილიყო. ერთ-ერთი პირველია, ვინც იყენებს იმას, რაქო, მაიმუნის ბეწს და ასეთ ტიპის ფეხსაცმელებსაც ქნის ამ ბეწვისგან, იცით რომ თანამდროვე იმაში ძალიან პოპულარული ეს ბეწვის ფეხსაცმელი, ეს არის სწორედ პიონერი ამისა. ერთ-ერთი პირველი, ვინც გაზეთის პრინცი იყენებს და საკუთარ რაქო გამოხმაურებას გაზეთებში შემთხვევაში ბეჭდავდა ხოლმე სამოსზე. ერთ-ერთი პირველი, ვინც ქალი გაათავისუფლა აი ამ შლაპის ბატონობისგან, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ შუბლის გამოჩენა მაშინ დიდი სირცხვილი იყო ქალის, ეს რაღაცა ძალიან ისეთი განაცხადი იყო. ერთ-ერთი პირველი, ვინც მოიგონა shocking pink, ესეც ქვია ამ ფერს, აი ეს ფუქსია, ესე ძალიან ესეთი შოკირებელი ვარდისფერი, რომელიც არის შემდგომში ძალიან განმეორდა მოდაში და რაღაც დეკადებში ბრუნდებოდა ხოლმე. ესეც ძალიან სუყე ვარდისფერი ფუქსია, რომელთაც ის დაგძალეს კიდოც, იმიტომ რომ ის ესეთი ის იყო რაღაც დანატოვარი, რომ ამ ფერში უნდა დაგძალოთ. ერთ-ერთი პირველი, ვინც ქალის ბიუსტი გამოიყენა სუნამოში და შემდეგ იცით რომ გოძია იყენებს მადონას ბიუსტს, მაგრამ 90-იან წლებში მეი უესტის ბიუსტი გამოიყენა, ოღონდ ამას ჰქონდა ისეთი მარტივი საფუძველი, ის რომ მეი უესტი დაკავებული იყო, სექს სიმბოლო იყო იმ დროინდელი და უბრალოდ მან გაუგზავნა თავისი ბიუსტის ყალიბი იმისთვის, რომ შეეკერა ხოლმე მისთვის სამოსი. ნუ მარლენ დიტრიხის მისი ძალიან ცნობილი მომხმარებელი იყო მისი სამოსის და მას შთაგონა მერე ამ ბიუსტმა ის, რომ პირველი ცნობილი სუნამო გაეკეთებინა, რომელიც ქალის ტორში იქნება. და ამ დროს მოღვაწეობს სრულიად დახვეწილი ფორმების მონა, პრაქტიკულად ბიჟუტერიის საშინელი მტერი და შლაპების დედოფალი, ისეთი შლაპების, რომელიც არ უყვარდა მის მეტოქეს კოკო შანელი. საერთოდ თუ იკვეთებოდა მათი გზები და რა ხდებოდა აი მათ ურთიერთობაში? იკვეთებოდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩანელსაც ძალიან სერიოზული ურთიერთობა ჰქონდა ავანგარდის მხატვრებთან.
ჯგუფებთან, ჰოლივუდთან ქონდა ხელშეკრულება მასაც და ნუ ასე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან ცნობილი ვარსკვლავები, რომელიც ასევე მისი კლიენტებიც იყვნენ. ანუ ფაქტობრივად ეს უცნაურობა, რომელიც შეიძლება თქვა, ესეთი განსხვავებული კოსტიუმი, რომელიც ერთდროულად შეიძლება ერთი რეგიონ ვარსკვლავს ეცოს იმის კოსტიუმიც, იმიტომ რომ ორივე იყო სერიოზული ნოვატორი. ქონდათ ურთიერთობა კი არა, ისინი ძალიან ისე იყვნენ სკეპტიკურად ერთმანეთს მიმართ განწყობილი, შანელს ესეთ რამეც აქვს, ნათქვა, ნუ მე სერიოზულად ვარ, წმინდა მიყვარ იტალიელი, რომელიც კერავსო. მაგრამ რა თქმა უნდა ეს ასე არისო, იმიტომ რომ კერავია და მე დიზაინერი. რომ ესეთი ნუ ლეგენდა არსებობს, რა ცნობილი კაბა, რომელიც არის ჩონჩხი კაბა, რომელსაც შემდეგ ძალიან ხშირად დიზაინერები გამოიყენებენ და იცი ლეიდი გაგასაც ძალიან ბევრი მოყავს და საცესტორეც კაპარელის მოდელი იყო პირველი და ესეთი ეს არის ლეგენდა, რომ შანელმა დაპატიჟა ცულმა და სკამი შეუღება სპეციალურად, რომ ამნერად ცუდად წარმოჩინა კაპარელი და რატომ ცუდად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი იყვნენ პირველები, ვინც ამ თავის ავანგარდულ სამოს ირგებდა ხოლმე. ანუ რომ არა ისინი, მე არც ვიცი ამ სამოსის პოპულარობა ასეთი მაგალი იქნებოდა თუ არა. იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი იყვნენ ის თვალხილული მაგალითი, როგორ შეიძლება ესეთი ავანგარდული კოსტიუმი ღირსებდი გეტარებინა და შემდეგ უკვე ყოველთვის რაღაცნაირად რეკლამა და მოდა ხომ ასეთი შენ უყურებ ამ პროდუქტსა, გონია რომ ისეთივე იქნები. ხო რეკლამა ხო ამაში დევს. ანუ შენ ყიდულობ არა კაბას, არამედ იმ შეგრძნებას, რაც აი ამ რეკლამაშია. ხო თქვა იგივე შანელ სუნამოს ამბავი რომ დავიხსენოთ. ახსენე მერლინ მონრომ თქვა ხომ ასეთი რამ, რომ ორი წვეთი რა გამეთო რა გაცვიათო და ორი წვეთი შანელი ნომერი 5 და მეტი არაფერი და გაყიდოთმა იმდენად აი ესე იგი მას არაფერი არ თქოს, ფაქტობრივად არც უჩვენებიათ იქ ეს სუნამოს ფლაკონი ხომ, უბრალოდ აი ამ ფანტაზიამ რომელიც გამო ხო ესე იგი რაცა გაყიდობ აღარც მახსოვს არ უნდა შემოშალოს რაც რაოდენობა იყო რაც არანორმალური რომელიც გამოიწეს სწორედ ეს რომ ნუ შენი ასოცირება ხდება იმ რაღაცასთან და თ შენც ასეთივე სასურველი გახდები როგორც ვქვათი და აი ეს რომ დაპატიჟა ამ ერთ-ერთ მიღებაზე შავი კაბით იყო სკაპი ესეთი მომხიბრელი არისო როგორც შანელი თვითონ სკაპარელი და შეღებილ სკამზე რომ დაჭდა იმდენად გამხდარი იყო და თანახა უმცით პერიოდი იყო მის იწებოდა და ისინი ორივე საკმაოდ და ისეთი თქალის სილამაზის ფორმაც სწორედ ასეთი არაქალურ ფორმებში იყო პირველი მსოფლიოში დამთავრებულია ესეთი მამაკაცური გარეგნობა ალაგარსონ გარეგნობა რომელიც არის მოდაში და იგივე თმაც აი რა ჩანელს ჰქონდა თმის მარტივობის სტილი კი ხო და რო დაჭდა ამ შავი კაბით მთელი მისი ნაკრების ესე გენგმონახაზი გამოიკვეთა ამ შავ კაბაზე და მა ესე ჩემთვის შთაგონებად იქცა და სწორედ ეს კაბა ესე რა ქვია ჩონჩხი სწორედ აი ამ მათი ესეთი დაპირისპირების შედეგია ფაქტობრივად ამ დაპირისპირებიდანაც ისინი რაღაცა ესეთ სტადიებს იღებდნენ. თმასთან დაკავშირებით უკვე ფაქტობრივად ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იყო მანამდე გადადგმული რომ ახსენდება ესეთი მოგონება რენუარის ცნობილი მხატვრის ოგიუსტ რენუარის ვაჟი სადაც უყოფოში იყო და წერს რომ თავის რძალი ესტუმრა რომ მოინახულოს. და როცა შემოვიდა მე მივხვდი რამდენიმე ნუ კვირა თუ თვე გაატარა სადაც უყოფოში რომ რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი შეიცვალა გარეთ რომ მე მოვტოვე ნახევარი ცხოვრება. იმიტომ რომ ეს ქალი მოვიდა მოკლე ჩეჭრით მებით და მოკლე ქვედაბოლოთი. და მივხვდი რომ იმდენად შეიცვალა რომ მე როდესაც აქედან გავალს ნახლობ ციხიდან გასულებს ის არის ხოლმე, ხო? ძალიან დიდი ხანი როდესაც არ არიან და მე როცებ აბსოლუტურად ცხოვრებდი იმას. იმასთან მოსარგებად მე დამჭირდებოდა სრულიად ახალი მენტალიტეტი. იმიტომ რომ მაკრატლის რამდენიმე მოძრაობამ ეს ქალი გადააქცია ჩემ დაქვემდებარებულიდან ჩემ თანატოლად. აი ეს არის ის და მე ამას მივხვდიო, ის უკვე მესაუბრობდა თან უნდა შეეტყო ნემდა ცუდი სიახლე ის მდედა გარდაიცვალა და ანუ ფაქტობრივად ტრაურში იყო რომ მოვიდა, მაგრამ ის იმდენად ღირსეული იყო იმ თავისი მოკლეთ მითა და იმით რომ მე მივხვდი რომ რაღაცა სხვანაირად უნდა მელაპარაკა, ჩვენი საუბარიც კი სხვანაირად იყო, სხვანაირად ტონითაც კი ვესაუბრებოდი, სწორედ აი ამ თვის ფარცხნობის და აი ზუსტად მაგაშია ორი წამით შეგაწყვეტნებ მაგაშია საქმე რომ აი ამ ქალებმა არანაირი კონფერენციებით, არანაირი მოწოდებებით, არანაირი გენდერული კვლევებით, უბრალოდ საკუთარ მაგალითზე, საკუთარი მაკრატლის მოძრაობით როგორც თქვენ თქვით, კაბის სიგრძის დამოკლებით დაუმტკიცეს მსოფლიოს ის, რაც თქვათ კლარა ცეტკინს და როზა ლუქსემბურგს და ასე შემდეგ დაჭირდათ ქვაბების, ტაფების ტრიალი და არ ვიცი რა გზის გამოვლა კიდე ესენი იყვნენ მემარჯვენე ქალბატონები, რომლებიც ეს ძალიან ძალიან ისე რომ ისე შეცვალეს მსოფლიო, რომ მსოფლიო გონს ვერ მოვიდა.
იმდენად მნიშვნელოვანი, აი რო წარმოვიდგენთ შანელის განაცხადი, მე სკაპის მომხრე უფრო ასე თუ შინაგანი ის არის ახლაცნარად მისი მო ჩემთვის უფრო მისაღებია, იმიტომ რომ ფაქტობრივად სიურეალისტების განაცხადი მან შეძლო რომ რეალიზება გაეკეთებინა და მასობრივ წარმოშვა ის რაც ავანგარდისტებმა ვერ შეძლეს. ეს აქვს მოდას ძალიან მნიშვნელოვანი თავისებურება ის რომ შეგიძლია ის რაც ფურცელზე იხატება და ამას ნახულობს თქვა, ნუ არ ვიცი ან რაღაცა ინსტალაცია კეთდება ნახულობს ვიწრო წრე შენ გახადო რაც მასობრივი ხო ეს იდეები და ისე შეაპარო საზოგადოებას რომ ისინი თავადაც არ იყვნენ ძალთ ამის მისაღებად მაგრამ იღებდნენ ამას რომ წარმოვიდგენთ რა განაცხადი იყო ეს ის იყო ის მნიშვნელოვანი განაცხადი რომ ფაქტობრივად მინიმალისტური პირველი განაცხადი უნისექსი რაც შანელმა შექმნა მინიმალიზმის დედა შეიძლება ვთქვათ რომელიც შემდეგ ესე იგი კელვინ კლაინი რასაც აკეთებს ფაქტობრივად მთლიანად ეფუძნება იმას რასაც აკეთებდა შანელი პატარა შავი კაბა არის ესეთი სერიოზული მინიმალისტური განაცხადი ცოტაში ბევრია რომელიც 60-იანი წლების დევიზად იქცა და რომელიც მთლიანად შეცვალა 60-იანი წლების მოდა და ფაქტობრივად მოკლე კაბა რომელიც მან არ გააკეთა არ იქნებოდა რომ არა შანელი მაგრამ თვითონ წინააღმდეგი იყო თვლიდა რომ ქალის მუხლები ყველაზე ესეთი უშნო ადგილია ქალისა და ამბობდა რომ რა ვიცი არ ვიცნობ მამაკაც რომელსაც ეს მოსწონდესო და სხვათ შორის თვითონ მე შვეიცარიდან დაბრუნდა და უკვენახა რომ დიორი მართავდა იქ სიტუაციას და ნიუ ლუკ ესეთი უფრო ქალური ფორმები შემოვიდა შოკში იყვნენ ორივე სკაპარელი სხვათა შორის და შანელიც და სკაპარემ თქვა რომ მე ვეღარ გავაგრძელებ იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სხვა ტიპის მოდა რომელთან მე ხელი არ ამაქანო მე უკვე დავაგვიანე და მორჩა გამოვდო ნიუ ლუკმა წელსი გამოიყვანა შანელის მამაკაცური პიჯაკები და უფრო ესეთი ქალური ომის შემდგომი რაღაც ესეთი რომანტიზმის შესთავაზა ქალებს რომელიც ძალიან სატაცებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი და შანელმა სცადა ეს გააკეთებინა პრინციპში ძალიან სერიოზული განაცხადი გააკეთა ჩანთის სახით პატარა ჩანთის სახით იმიტომ რომ ამ ჩანთამ მნიშვნელოვნად შეცვალა ქალების ცნობიერება ანუ მან ფაქტობრივად იგივე თავისუფლებაზე გააკეთა აქცენტი და რატომ ეს ჩანთა რომელიც ხელი თუნა გეჭირას ის ზღუდავს მოძრაობას ხო და ამბობდა რომ ჯერსიც მჩებოდაო სადღაცა და მეორე ერთი რაღაცა ტიპის მოძრაობის შეზღუდვას გულისხმობს ანუ მე სილამაზის გამო უნდა დავთმო ჩემი თავისუფალი მოძრაობა. ისევ და ისევ ისეთი მნიშვნელოვანი განაცხადი გენდერული თანასწორობის კუთხით, ამიტომ მან ჩამოკიდა იმაზე, რა ქვია, ამ ჯაჭვზე და პატარა ჩანთა გააკეთა, რომელიც ამ დროს ტევადია, ის კი არა განაწილა კიდევაც იქ რაღაცა სიყვარულო ბარათებისთვის. ანუ ამ ქალის ეს ფუნქციაც არ არის ნიველირებული, ეს არ არის, რომ ეს ქალია, რომელიც საერთოდ ესე იგი თავისუფალია ესეთი რაღაცებს. ის არის სასიყვარულო წერბის, ის რაღაცა პატარა საქმიანი ბარათებისთვის და ფიქრობენ ხოთშერს, რომ ის გატარებული მისი ბავშვობის წლები, ის ხო დედა გარდაეცვალა ბებიასთან ერთად და მე მონასტერში. ეს ჩანთა არის მისი ბავშვობის რაღაცნაირი გამოხატულება იდეებისა, იმიტომ რომ ეს შიდა ქსოვილი, რომელიც იყო წითელი იყო მისი სამოსი რომელიც მას ეცვა უნიფორმა, იქ ესეთი ხავერდისფერი წითელი შიდა ქსოვილი რომელიცაც იყო და ეს ჯაჭვი ზედამხედველის სარაქო გასაღებების ჯაჭვი რომელიც სულ მქონდაო მაშინ რა ქვია ჩემს მეხსიერებაში და პრაქტიკულად ბევრი ესეთი გრადაცია აღარც გაუვლია მაგ ჩანთას მაგ სახით არსებობს და ეს არის უნიკალური რაღაც იმიტომ რომ დღესაც აი ამდენი ხნის მე რა წლები გავიდა ზუსტად იგივე ჩანთას არის ასა გამოხატულება იმის რომ როგორც კი ეს ჩანთა გიკეთე მაშინ ეს რაღაცა განაცხადია უკვე საზოგადოებაში ცვამობ და ანუ შენ გაქვს ის ნიშანი რომელიც შენ აი ამ რას ნიშნავს ეს მე ვარ ქალი და მოუკიდებელი თავისუფალი თანასწორი მაგრამ ამავე დროს არ კარგავ აი ამ რაღაცა ქალურობის ელემენტებს ხო მაგრამ ლაგერსტედმა ესეც დაარღვია მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი მისი პრინციპი იყო რომ დიდი ჩანთას არა სულამბობდა რომ მის მე როცა დაბრუნდა შვეიცარიდან ეს რა მხოლოდ ჩანთები უჭერავთ ამ ქალებს ეს რა სიმახინჯე როგორ შეიძლება ქალს ამ ხელ ჩანთა კონდეს ის მაინც ქალურობის ესე აქ არ არის ბოლომდე დაკარგვა ხო აი ამ ქალურობის შემდგომის და ლაგერტვილმა ხო ნუ ისეთი დიდი ზომის ჩანთებიც გააკეთა ანუ ფაქტობრივად მან კიდე ერთი რაღაცა მნიშვნელოვანი რაღაცა დარღვევა არც ვიცი პრინციპში როგორ შეიძლება რომ არ მოწონებდა შანას იმიტომ რომ თავდა ცუჩო სულ არღვევდა რაღაცას იმიტომ რომ ლაგერტვილმა კიდე მოკლე კაბასაც კი უთხრა მაშინ როდესაც ისევ ამ შანელისთვის ეს ცოტა მიუღებელი იყო. არ დაუცნაურია ის რომ ის იმდენად ნოვატორი იყო წესდარგით მას უნდა შემოეთავაზებინა. მაგრამ ის მაინც კლასიკური. ესე იგი რაღაცა ის სიახლე რაც მან გააკეთა ეს მაინც იყო 30-იანი წლების
ავანგარდული მიდგომა 30-იანი 40-იანი წლების და შემდეგ უკვე მართლა მოდის ახალი განაცხადი, რომელიც მიშა. მან შექმნა ის ეპოქა, რომელზეც ეფუძნება ეს უკვე თანამედროვე მინიმალიზმი იქნება თუ უნისექსი თუ ასე შემდეგ. ისევე როგორც თანამედროვე მოდაში სკაპარელმი შექმნა ის, რასაც ეფუძნება ვივიენ ვესტვუდი, გალიანო, ჟან-პოლ გოტიე, ისინი მთლიანად იყენებენ, სულ მთლიანად იყენებენ სკაპარელს გამონაკოს. აი იგივე გაზეთის პრინტი თქვა რა თქვით, ვივიენ ვესტვუდის ეს არის ცნობილი ყოველთვის გამოაქვს თავის ჩვენებებზე. გაზეთის პრინტი ელიზაბეთ უინძორსაც კი გაუბედა და შეესთავაზა საკუთარი სტატიებისგან გაკეთებული კაბა. მსმენელს შევახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი და ისეთი რაღაცა უკაცრავად. ინტერაქტივისთვის უკაცრავად, მაგრამ არაუშავს ძალიან საინტერესო საუბარი გვაქვს, ძალიან საინტერესო სტუმარი, შესაბამისად თუ სურვილი გაგიჩნდებათ ან შეკითხვა, მასთან პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენთან და თქვენი აზრი გამოთქვათ 240-91-92 ან 240-90-92-ია ჩვენი ტელეფონის ნომრები. მე გავიგეთ შანელის დამოკიდებულება სკაპარელის მიმართ, მაგრამ პირიქით როგორ იყო? სკაპარელიც სერიოზულად ცდილობდა არაღქოთა ამბობდა, რომ მან შექმნა მოდა, რომელიც ძალიან პაპს ამოპეტეთ ამ სიტყვის ის, ანუ შესაძლებელია, რომ სულ ყველა მატაროს. ანუ სკაპარელის კაბების ჩაიცეს, მაგრამ ხო, მისთვის მაინც როგორც ტიპიური ავანგარდისტისთვის, ეს ავანგარდული სიურეალისტისთვის მიღებელი იყო ესეთი მასამოსი სამომენტ, რომელიც მიიღო და ანუ ის ცვლიდა, რომ რაღაცნაირად კვენდა კიდევაც მის წარმომავლობას და ასე შემდეგ, ის რომ ის იყო იმ სოციალური ფენიდან, რომელსაც მნიშვნელოვანი იყო ესეთი ტიპის გათქმება საზოგადოებაში, მაშინ როდესაც ის მაინც აი ამ სუბორდინაციას ინარჩუნებდა, სულ აი ამ ზღვარს რაღაცნაირად, იმიტომ რომ ავანგარდს აქვს ეს დამახასიათებელი თავისებობა ელიტურ ელიტასა და მასშტაბის გამიჩნის. პოსტმოდერნიზმი ამას არ გუობს, ამიტომ ვფიქრობ, რომ შანელი სწორედაც ნაბიჯია ძალიან მნიშვნელოვანი უკვე აქეთ მოდერნიზმიდან პოსტმოდერნიზმის მან სწორედ ისეთი განაცხადები გააკეთა, რაც დღეს ძალიან აქტუალურია. სწორედ ამ მასობრიობის თვალსაზრისით. ავანგარდისტის განსაკუთრებით 90-იანი წლების ავანგარდისტის კი მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება იყოფა ელიტად და მასად. ეს მხატვრები და მათ შორის სკაპარელიც თვლის, რომ ისინი არიან ელიტა, ინტელექტუალური ელიტა და ან ჩვენ გვესმის მათი, ან არა და ვარცხვა ბანაკში უბრალოდ. და არც არის საჭირო, რომ ეს ყველაფერი ძალიან დეტალურად აღვიხსნათ. ეს განწყობა სულ მქონდა, ეხლა მე ვწუნდა ვაღიარო ჩემი განწყობის დონე ძალიან ზედაპირულად შეიძლება ჩემი შეხედულება, მაგრამ ეს მუდმივად ეს რაღაცა ყოველდღიურ ცხოვრებაში ხარმაზე რო ფიქრობ და მოდა უცბად რაღაცა ეკრანზე გამოდიან პოდიუმზე რაღაც აჩვენებენ ახალ კოლექციას. განწყობა ჩემი იყო მუდმივად ხომ ძირითადად უფრო ხშირად მოდასთან დაკავშირებით, რომ აი ეს რაღაცა შეიძლება დაჟე როგორც ხელოვნების ნიმუშს უყურო, შეაფასო ამაზე არელ ამას რაღაც ესთეტიკას ხედავ ვერ ხედავ, მაგრამ რა შუაშია ჩემ ყოველდღიურ ცხოვრებასთან. არა, შენ ალბათ ხო კულტურზე ლაპარაკობ. ალბათ ხო, ანუ ეს ხო ამას ხო არ ჩაიცვა, ჩემთვის ეს ძალიან ზედაპირულად ამ განწყობით მოდა იყო ესეთი ყოველთვის და ალბათ უფრო ის გაბრალის დამსახურება იყო ესეთი. ეს არის კაპარელის ხაზი. შეიძლება ითქვას, როცა ქმნი არტ ობიექტს და არა კაბას, რომელსაც მართლა ჭირდება რაღაცა სერიოზული შეთამამი იმისთვის, რომ ჩაიცვა და ხო თქვათ მართლაც ნეილონის ეს ცელოფანის საღამოს კაბით რომ მიხვიდე, ну ამას ალბათ სერიოზული განაცხადი ჭირდება, ან გაიგეთო ბიჟუტერი, რომელშიც ცენტრი მკვდარი მწერებია ჩასმული, რომ თანამედროვე ხელოვნების ძალიან აქტუალურია დღესდღეობით, ან მართლაც ას ტაბლეტ ასპირინის ტაბლეტებისგან დამზადებული რაღაც ყელსაბამი გაიგეთო, ან ფუდი რომელიც არის ეს რა ქვია ხორცის ნაჭერს გასახავს, ან მართლაც ფეხსაც მოს რომელიც სავზონე დაიხურა, ამას მართლაც სერიოზული განაცხადი ჭირდება და მართლაც მისი პირველი მოდელები იყო გალა სალადორ დალის მეუღლე და იგივე პრინცესა ვინძორელებ ახსენე და ასე შემდეგ, ეს ისე და მე რომელიც ბედავენ ასე გამოვიდნენ საზოგადოებაში და მე უკვე მათ ბაძავს უკვე ხალხის გასაგებია. მსმენელი ხაზია გველოდება უკვე, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობათ. რა მინდა შეგეჭი და რა მინდა კითხოთ. რაღაცა ამ ბოლო წლებში ვერ მოვხდი რაღაც ყოველ სპორტხანა შემეშავა ხოლმე. ახან რა მოდის კვირაო და ეროვნულობის სტარტება თბილისში. შენ თო გამიგეთ აღარ ისე კითხოთ მინდა. რამდენად ბევრს კარგავ რომ არ ვესწრები. ეს რა. ეს კუშულებზე რამდენად ღირს იმაზე მონდომება რომ მოხდეთ, რამდენად ხო, რამდენად იქნება ეფექტურად ფასი ამონ, ანუ აი მე სულ ვასწავლის ახალს.
ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, მადლობთ. 240-81-92 ან 240-82-92. აი ყველაზე დილემურ საკითხებს მივაგეთ ჩვენს დღევანდელობას. Ну, დღევანდელობა ერთია და ჩვენს ქვეყანაში რა ხდება და როგორი პარალელები შეგვიძლია გავაოლოთ სხვა ქვეყანებთან შედარებით, გასაგებია ეს ძალკი საлаპარაკო კიდე რა ხდება ჩვენ. მადლობთ შეკითხვისთვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ თანამედროვე მოდა ცოტა განსხვავებულად მუშაობს, ანუ ფაქტობრივად არ არსებობს რაღაცა რაც შეიძლება ვთქვა რომ მარტივად მოდაში. იმიტომ რომ ეს აღარას იყო რაღაც პერიოდები, დეკადები, ხო შეგვიძლია გავხსნათ 80-იან წლები, იგივე 60-იან, 50-იან, რომელშიც რაღაცა ტიპის ტენდენცია არის წარმოქმნილი. მაგრამ შლაქსი, მაგრამ იგივე რუსებს ვახსენეთ, ხო, მინიმალიზმი ვახსენეთ, რაღაცა 80-იან წლების გლამურული მოდა და ასე შემდეგ. სადაც 90-იან წლებში იწყება სრული პლურალიზმი მოდაში. ანუ ფაქტობრივად, რაც თქვი, ის რაღაცა ფილოსოფიურ კატეგორიაში გადადის, იმიტომ რომ რეალურად სხვა არანერი ხერხი აღარ არსებობს, როგორც ფიქრობენ ფილოსოფოსები საკომუნიკაციო ადამიანების და ანუ ჩვენ ესეთი ეული მარტო სულნი შეუძლებელია დიალოგის დამყარება ერთმანეთ შორის და ანუ ერთადერთი გამოსავალი არის ეს ვიზუალური ნიშანთა კრებული, რომელსაც ვატარებთ და რომელიც არჩევა შეგვიძლია იმისთვის, რომ რაღაცა განაცხადი გავაკეთოთ. ამიტომ რადგან ვართ ინდივიდები, ყველასთვის ეს განაცხადი არის სხვადასხვანაირი, ყველასთვის არის განსხვავებული და პირიქით ის გვთავაზობს რაღაცა მრავალფეროვნებას და იქიდან ჩვენ ვარჩევთ. ფაქტობრივად ერთი ტენდენცია არის, რომ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა არის მოდური, თქვა თუნდაც ის ჩანთა ან ვიღაც ატარებს შანონს, ვიღაც ატარებს ცედოლში გაბანეს და ვიღაცა კიდე და დეკონსტრუქტივის სულ კაბას არტ ობიექტს და ფიქრობს, რომ შეიძლება ასე გამოხვიდე საზოგადოებაში და ნუ ასე განაცხადო, შენ რაღაც განაცხადი გააკეთო. ქართულ შოუს არ ხო მოდის სამყაროც რა შეეხება, ისიც ფაქტობრივად ის ძალიან ახალგაზრდა ვიტყოდი რატომ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ეს მიდგომა, როდესაც იყო რაღაცა ტიპის ტექნოლოგიების სხვა შორის აღორძინდა და მუშაობდნენ ამ ყოფერზე მოდელების სახლები, მაგრამ ეს ძალიან ისეთ ახალი არაფერი არ იქნებოდა, უბრალოდ ტექნოლოგიის დამუშავების დონეზე იყო ეს ყველაფერი და არაფერი ახალი, აი ესეთი კრეატიული კუთხით არაფერი ახალი არ იქნებოდა. ეს სკოლაც დაინგრა, ის ტექნოლოგიებიც დავკარგეთ, ანუ დაიხურა ფაბრიკები, დაიხურა ეს იგივე მოდელების სახლები და შეიქმნა რაღაც ახალი, რომელსაც აი ხლ ვქმნით ფაქტობრივად. ამიტომ უამრავი ახალგაზრდა ამ სივრცეში და ფაქტობრივად შეუძლებელიც იქნებოდა ისინი არ ყოფილიყვნენ ახალგაზრდები, იმიტომ რომ ეს სრულიად ახალგაზრდა რაღაცა, რასაც ეხლა იქნება. ის არის ჩანასახის პირობებში, ამიტომ ხა შეიძლება ვთქვათ, რომ ის რაღაცა განსაკუთრებულს რაღაცას არქმნის, იმიტომ რომ პროცესია ჯერ ამ შექმნის. ნორის ერთი მინდა გითხრათ, რომ არ შეიძლება ხა მოდის ვთქვათ კურაულიდან რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს ველოდებოდეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს არის სამუშაო პირობები, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩამოვიდნენ ის მყიდველები, რომელიც ამ ახალ სახეებს ნახავენ და შემდეგ რაღაც ძალიან დიდ საქმეში შეიძლება იყოს ჩართული ეს ახალგაზრდა დიზაინერი. შეიძლება აღმოჩენილი იყოს ეს ახალი სახე, მაგრამ ეს არის რაღაცა სამუშაო პროცესი, რომელსაც ალბათ წლები დაჭირდება იმისთვის, რომ რაღაც ისეთი საინტერესო დიზაინერები ყავს ნამდვილად. ძალიან ბევრი, მინდა გითხრათ, მე სამხატვრო აკადემიაში ვასწავლე და ჩემი სტუდენტები თითქმის ყველა უკვე დამოუკიდებელი, დამოუკიდებლად მუშაობს და რამდენიმე სახელი შემიძლია ვთქვათ, რომ შემთთვის ძალიან საინტერესოა, გიორგი შაღაშვილი მაგალითად, რომელიც ძალიან საინტერესო დეკონსტრუქტივისტულ მოდელს ქმნის და მეც პირადად მისი ძალიან ცეთი მომხმარებელი ვარ. მე დღეს თვლი, რომ სრულიად შესაძლებელია აქ შეიმოსო ძალიან საინტერესოდ. უბრალოდ ამ პროცესს ჭირდება რაღაცა მუდმივობაში გადაყვანა. ის ყოველთვის ისიც როგორ არის ჯერ კიდე გიორგიატო ხსენ მანუკა შეძლო რომ ეს ხაზი გაეკეთებინა. ჯერ კიდე ახალგაზრდები ამის შექმნის პროცესში არიან. და ვთვლი რომ ну, это марал бევრი დავკარგეთ ეს რადიკალური განაცხადი იყო. არის ის ერთად ალბათ ჯობია რომ ყოფილი თავად ნახოთ ხოლმე, რა ვიცი, რაღაცაც გამოტოვებას რაც შეიძლება. თუმცა ხა ყველაფრის ნახვა ალბათ შეუძლებელია, იმენ რაღაც ხდება ხა გარშემო. მინდა გითხრათ რომ თქვათ მილანშიც ან პარიშიც მოდის კვირაულზე ძალიან ბევრი უინტერესო რაღაც შეიძლება იყოს, ან რაღაცა რიგითი განაცხადი, ახალი კოლექცია უბრალოდ შემოდგომას ამ თვის ახალი კოლექცია, რომელიც რაღაცა განსაკუთრებულს არ გააკეთებს, იმიტომ რომ ეს მაინც სამუშაო პროცესია, ეს არის კომერცია და მნიშვნელოვანი სერიოზული კომერციული განაცხადი, რომ თუნდაც გაიყიდოს კიდევაც. ხო, ეს ელზეს კაპარელის თემა აქ აღარ მუშაობს, სიზმრებზე ვერ გაცვლი ამ კაბებს. დღესდღეობით პირიქით ყველა ცნობილი დიზაინერი ცდილობს ორი ხაზი გააკეთოს, იმიტომ რომ სწორედ რომ თავის ფანტაზიები და სიზმრები შეინარჩუნოს. ზოგიერთმა დაიტოვა ეს ოთკუჭურის ხაზი და ამ დროს ქმნის მეორე, მესამე ხაზს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ის თავის სიზმრები და რებუსები. იმიტომ რომ ყვებოს ის თავის პირველი ხაზი და ის რომ შეძლოს რომ არსებობდეს ის ხაზი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეხლა არის ბოლო გამოკვლევები, რომ ოთკუჭურს ყავს რეალურად მუდმივი მომხმარებელი 200 ადამიანი მთელ მსოფლიოში, მუდმივი მომხმარებელი სკოლის. სადღაც ალბათ 3000-4000 და ესენი სულ არა
ბეთთან პრინცესები არის, პრინცესები არიან. ალბათ ხო. და დანარჩენი 2013-ის ადამიანი, რომელიც შიგადაშიგ იკერავს აი მოდ კუჭორის და აკიდულობს. გასაგები მიზეზების გამო. ეკონომიკური კრიზისი და მარტო ესეც არ არის. მე მაინც მგონია რომ რაღაც შეიცვალა დამოკიდებულება, რაც შანელმა შეცვალა. ხო ეს დამოკიდებულება იმისა რომ ქალი უნდა ესეც განაცხადია, ხო? ამ კაბაში რეალურად შენ თავისუფალი არ ხარ. პრინციპი შანელის განაცხადის რაც იყო როგორი პიჯაკიც მან შექმნა, ხო? რომელთან შენ შეგლედილ სამსახურში წახვიდე, მერე თეატრში წახვიდე. კი, ზუსტად. მერე კი წოვლებაზე მოხდა და მთელი დღე მან არ შეგაწოხეს, იმიტომ ეს არის რბილი, ის არის მოსახერხებელი, გეცო შარვალი. პატარა ჩანთა კონდეს, რომელიც თქვა არ შეგაწოხებს, არც არ დაგრჩება. ეს ყველაფერი ხო სერიოზული განაცხადია იმისთვის, ხო, კი ეს სუნამოზეც რო საუბრობთ, ისიც განაცხადი იყო, იმიტომ ფაქტობრივად ქალშილმა მაშინ ქონდა ესეთი სურნელი. Ну ის კიდე რაღაცა ესეთი ნაზი და ну ვარდი ეს სერიოზული განაცხადი იყო, უკვე ესე კი სადღაც ისეთ ადგას მიდიხარ, მან რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი სურნელი შეურია. ეს ედვარდ ბორმომაც მას გაუკეთა ეს სუნამო, მას შეესთავაზა 10 ვარიანტი, ну მეხუთეც ერთ-ერთი ვერსიით, იმიტომ ქვია რომ მეხუთე ვერსიაზე შეჭერდა. ну მეორე ვარიანტია რომ მაისში ქონდა მეხუთე თუ ეს ხუთ რიცხვში და ну ასეთი რაღაცა. იმიტომ რომ ამ ჩანთაზეც ამბობენ რომ ორი და ესეთი იგივე განაცხადია თებერვალში იყო და 2 და 5 იმიტომაც ქვია ну ასეთი რაღაცა. თქვა თან თარიღთან მიმართებაში, მაგრამ ამას ალბათ არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ ხა რეალურად აქ არაცნობები და ცნობები ფაქტორები ერთდროულად მუშაობს ხოლმე, ხო, შესაძლოა სხვა ფაქტორიც იყოს აქ, მაგრამ რეალურად ეს განაცხადი რომ ჩარის თანამედროვე მოდაშიც მნიშვნელოვანია, რომ მე კი არ მაცო ესეთი კაბა რომ შეუძლებელი სადღაც წავიდა, რომ რეალურად ეს არის 300, რომელიც შემიძლია მთელი დღის განმავლობაში მოвихმარო დილიდან ღამემდე. ამიტომაც ვფიქრობ, ყველაზე უფრო აქტუალური დღესდღეობით არის სწორედ ეს დეკონსტრუქტივისტული 300, იგივე იაპონელი დიზაინერების განაცხადი მოდაში და მე ვთვლი რომ ისინი არიან ყველაზე საინტერესო მუშაობენ. ჩესეთი შეძლეს ტრადიციის და თანამედროვეობის ძალიან საინტერესო სინთეზი. ისე რომ ზედაპირული ტრადიციული ელემენტები კი არ გამოყენებით, არამედ ძალიან სიღრმისეული ელემენტები და ამავე დროს სკანდინავიელი დიზაინერები, რომელიც ასევე დეკონსტრუქტივისტული მიმართულებით მუშაობენ. იმიტომ რომ დეკონსტრუქტივისტული მოდა იგივე თანამედროვე განაცხადების ფილოსოფია როგორ. ეს არის 300, მაგრამ მას არ აქვს მზა ფორმა. შენი ტარების წესი უფროა, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად თავისუფალი ფორმა, რომელსაც როგორც მინდა, ისე ჩავეც. ან დღეს არის ის სხვანაირი, თუ სხვანაირად შევიკრავ და სხვანაირ ფორმას მეცემ, ხო, სხვანაირი იქნება, ან ჩემი განწყობის თუ ჩემი დამოკიდებულების მიხედვით იცვლება. და თუ მას სხვა ადამიანი ჩაიცვლის, სხვა რომელსაც სხვანაირ სხეულის მოხაზულობა აქვს, ის კიდე სხვანაირი იქნება. ანუ ფაქტობრივად მე ვხდები თანაავტორი. ეს არის ზალადობა ჩემზე, არამედ მე ვარ თავისუფალი. და ვრჩები თავისუფალი იმ სივრცეში, უბრალოდ ჩვენ თავაზობ მასალას და მე ამ მასალასთან მე ვმუშაობ. ანუ ეს არის რაღაცნაირი, ხო, როგორც კონსტრუქტორს რომ მოგცემენ, ფაქტობრივად იქნება ნაა. თუმცა მე მირჩენია პასუხისგებლობა მთელ დიზაინერებს გადავაბარო და მე მაღელებ ძალიან ერთი საკითხი და უნდა თქვა უცლებლად. აი ჩვენ თითქმის 40 წუთზე მეტი, 55 წუთია ლაპარაკობთ, ვისაუბრეთ კაბებზე, ჩანთებზე, მოკლედ ქალებზე ვისაუბრეთ სულაც. მამაკაცებს რას ვუთ ქალებს ვქვია ჩვენ გადაცემას და ხშირად პარალელებს ვალებთ ხოლმე რაღაც რაღაცებში. სად ვართ ჩვენ მამაკაცები, რატო არ ჩვენ ასეთი ერთფეროვნება თუ არის, არ ვიცი. თუ ცალკე ხაზად რატომ არ განვიხილებ არასოდეს რატომ არის სუქალე? აი ხომ თუ და რა თქმა უნდა, საინტერესო შეკითხვა სხვა შეერის, თუმცა ამას რაღაცა ბევრი ფაქტორი შეიძლება ქონდეს. ფიქრობ, რომ სწორედ დღეს რადგან შანელზე საუბრობთ, პრინციპში ეს რევოლუცია, რომელიც მან გააკეთა მოდაში, არის ყო მნიშვნელოვანი წელი და დაკავშირებულია ქალების რეაბილიტაციასთან საზოგადოებაში. ამიტომ მამაკაცების 300-ის ერთფეროვნება შეიძლება განვიხილოთ იმით, რომ მათ მუდმივად ქონდათ რაღაც გარკვეული ტიპის სტატუსი საზოგადოებაში და მათ ეს სტატუსი საუკუნეების განმავლობაში შარიცლა. როგორ ჩემაცემას შეიძლება თქვენ რა განაღლებოდა თუ ყოველთვის კარგად იყავით ხო? ის ყოველთვის კარგად იყო, იმიტომ და ქალებისთვის ეს იყო რაღაცა როგორც ესეთი ძალიან ისეთი უნდა ყოფილიყო პრინციპში შანამას რაკნა გაათავისუფლა ქალემ ზედმეტი რაღაცებისგან, რომელიც მისთვის როგორც ოჯინასათვის აუცილებელი იყო იმისთვის რომ მამაკაცისთვის მოეწონებინა თან. ანუ ქოთაბარე რომ აქ არის თავდაჯერებული ქალი, რომელსაც სულ არ ჭირდება თქვათ რაღაც ესეთი სექსუალური თავის რაღაცა ნიშნების გამოვლინება იმისთვის რომ მამაკაცს ამ მოაწონოს, ხო? ანუ ის არის რაღაცა სხვა ტიპის სილამაზეზე და ეს არის სწორედ რაღაც დაბრუნება, ქალებს ადაბრუნებაც არა, რაღაც საზოგადოებაში. გახდა შენ წარმოგიდგენია ქალები? არა, კი, ალბათ კი წარმოგიდგენია, რა შეიძლება იქნებოდა. და ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ მამაკაცების მოდა არ იცვლებოდა საუკუნეების განმავლობაში, იმიტომ რომ მათი როლი არ იცვლებოდა. ანუ რეალურად რევოლუცია საჭირო იყო იმ სფეროში, სადაც იყო საჭირო. აი ახლა ვფიქრობ,
Тай харис кидоват танамдрово модаში ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები სწორედ მამაკაცურ მოდაში ციგვე დეკონსტრუქტივიზმის პრინციპით იგივე სპორტული და კლასიკური სტილის ძალიან სერიოზული შენაცვლება თქვა კედებისა და პიჯაკის და ასე შემდეგ აი ეს ყველაფერი აღრეულია იგივე რაღაცაა შეუთავსებელი შეთავსება ესეც კი აპარელის მოგონილი ტერმინი რომელსაც დღეს ძალიან აქტიურად იყენებენ კლასიკური სტილის სპორტულის არც გლამურული სტილის და რაღაც უფრო ისეთი რაღაც гранჟი სტილის ერთდროულად შეთავსება იმის რაც მიუღებელი იყო. ვფიქრობ, რომ ეხლა პირიქით საჭირო იქნება სწორედ მამაკაცურ მოდაშიც რაღაც სერიოზული ცვლილებები იქნება, იმიტომ რომ ეხლა მამაკაცები ისევ ეცდებიან საკუთარი პოზიციების დაბრუნებას, ოღონ რაღაც სხვანაირად, იმიტომ რომ მაინც მამაკაცი როგორც ფიზიკურად ძლიერი ხო, მისი ესეთი ბუნებრივი მონაცემები აუცილებელი იყო საუკუნეების განმავლობაში. დღეს ეს აუცილებლად აღარ წარმოქმნას. ანუ არის სივრცე, რომელშიც ორივე ერთდროულად იჯიბრება, ასე ვთქვათ, ერთმანეთს ინტელექტუალური სივრცე. ამ სივრცეში თანაბარია, ყველა თანასწორია. თვითონ შემქმნელების ესე ძალიან ზედაპირულ რაოდენობას რო გადახა ჩვენ მთავარ როლში ავირჩიეთ დღეს და ვორკალზე ვილაპარაკეთ ძირითადად, მაგრამ ზოგადად თუ გადავხედოთ მამაკაცების ბევრი არიან ხო შემქმნელებს გულისხმობ თვითონ დიზაინერებს და ასე შემდეგ ასე შემდეგ ხო? ოდინობრივია თუ ქალები უფრო მეტნი არიან. ეს ფინანსობაში რო ავიღოთ ეს რაღაცა. საუკუნე ნახევარი რო ავიღოთ. ფიქრობ მამაკაცები და ესეც ფიქრობ რომ ჯერ ხომ არ არის ის ქალის. პრინციპი შენობა დაიწყო, მაგრამ ფემინისტური მოძრაობა ჯერ კიდევ რატომ არსებობს? იმიტომ რომ არ არის ბოლომდე ეს მიღწევა. ხო, ბოლომდე ნახევარი არ არის. არც არის ეს გზა არ არის გავლილი. ხო, რო წარმოვიდგინოთ 70-იან წლებში ჯერ კიდევ პარიზში სიმონე დე ბოვუარის სარტრის მეუღლე ქალების უფლებებისთვის იბრძოდა. და მაშინ მამაკაცი იყო ოჯახის უფროსი და ქალს არ ქონდა ახალი. ეს ეგრეა, ჩვენ უბრალოდ ბედნიერი უმცირესობა ვართ. ნამდვილად ესე მე ვფიქრობ ცივილიზებულ სამყარო ხა აღარაფერს ვამბობ მართლა აღმოსავლეთის ქვეყნებზე თორე ჩვენ ვართ ისეთი არა მართლა ეგრე არის სამწუხარო ამიტომ ის რომ მამაკაცების სიმრავლეა ესეც ადასტურებს იმას რომ ჯერ კიდე ბოლომდე არ მოხდა ეს გათავისუფლების პროცესი ან ისინი მაინც ჩვენ რომ აქვთ ესეთი სერიოზული დიქტატორი განაცხადა რომ ქალს ჩააცვან და ზუსტად იციან რა უნდა ჩააცვან და როგორ ჩააცვან სხვა შეიძლება აი ამერიკულ მოდაში შემთხვევით არის ქალია დონაკარანი რომელიც ესეთი ამერიკული მოდაც ესეთია მინიმალისტური და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ახლაც რა თქვა კელვინ კლაინმა შეიტანა ისეთი რომ კეით მოსი გამოიყონა იმ მშვენიერი ქალების ფონზე ისიც მშვენიერია რა თქმა უნდა მაგრამ სულეთ ახალი ტიპის მშვენიერება იყო ეს უბრალოდ ანდროგინული მოდელი რომელსაც არა აშკარად გამოხატული ქალური ნიშნები თუ გახსოვთ ეს საცულებიც კი ესეთი იყო არა სექსუალური იმ გადასახედიდან როგორცაც თქვა მამაკაცები თვლიან ხა მაგრამ გაყიდვების რაოდენობა ყოველთვის გადააჭარბა ეს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი მე 7 ადგილზე მეგონი სწორედ ამ გაყიდვების თვალსაზრისით ემა ზუსტად მოერგო თუმცა ეს პროცესი რო არ დაიწყო შანელს ალბათ დღეს ეს აქამდე არ მივიდოდით მაგრამ ეს არის პროცესი რომ ჯერ არ დასრულებულა ამიტომ ვფიქრობ რომ რაღაც გარკვეულწილად დაიწყება პროცესი მე რომ დიზაინერებმა და მამაკაცის კოსტიუმი შექმნან ისეთი როგორც იქნება ახალი და რაღაც განსხვავებული და მეორე მხრივ კი ქალების გათავისუფლების პროცესი ჯერ კიდე გაგრძელდება და ნუ არ ვიცი სადამდე მივა ეს ყველაფერი იმიტომ რომ შესაძლოა რაღაც უკიდურესობამდეც მივიდეს იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ჯერ ამ პროცესში ვართ არ ვიცი როგორ მოხდება იმიტომ რომ თავარია ქალებმა არ მოინდომონ მამაკაცის სივრცის დაპყრობა ანუ არ შეიძინონ ის თვისებები რაც აქვთ მამაკაცებს ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი არა მგონი ამაქამდე მივიდა საქმე ჯერ მე მგონი იქიდან იქამდე უნდა მივიდეს საქმე რომ ჩემი ცოლი მანქანაზე დავსვი და ასე შემდეგ ფრაზებისგან გავთავისუფლდეთ თვითონ ქალი გათავისუფლდეს იმიტომ რომ პრინციპი ეს თვითცენზურის ამბავი ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან სერიოზულად მუშაობს ფიქრობ მოდაშიც იმიტომ რომ მაინც ქალი არის მსხვერპლი სწორედ აი ამ მოდური ტენდენციების აი ამ კომერციული გათვლების იმისა თუ როგორი უნდა იყოს მშვენიერი ქალი მიუხედავად იმისა რომ აი ამდენი დიზაინერი თქვით რომელიც ამსხვრევდა ამ სტერეოტიპს მაინც ეს სტერეოტიპი ჯერ კიდე მე ვფიქრობ არსებობს როგორი უნდა იყოს მშვენიერი და ვთქვათ იგივე სექსუალური ხარ. ნელ-ნელა იმსხრევა ხო ისე 90-60 ხო რაღაცა უკვე ნელ-ნელა ჩაჩოჩდა და თვლიან რომ აღარ არის ეს ჩარჩო სტანდარტი არ უნდა არსებობდეს. აი სწორედ ვთქვათ ეს რაც თქვით დეკონსტრუქტივისტული მოდაც სწორედ ეს განაცხადია რომ არ არსებობს არაფერი მშვენიერება, არ ყოფილი მშვენიერება არის ხავლის მიღმა და ნუ ვთქვათ მე არ გასწავლი როგორი უნდა იყოს მშვენიერი და ის კაბა რომელსაც შექმნი არ უნდა იყოს რაღაც სტანდარტზე მორგებული, მეტრი შემაშინ ამ სტანდარტს არერგებოდა, მაგრამ აი მშვენიერი იყო. არ არსებობს მშვენიერების სტანდარტი თანამედროვე სამყაროში, ანუ არის ინდივიდუალური სტანდარტი იმის როგორი მოგწოთ თქვა. ხო? და რა თქმა უნდა, თუ ეს არის პირველი სექსუალური განცხადება მაინც ინტელექტია და მე და ეს სამოსი უკარა ამ ინტელექტთან მიმდინარე. ანუ შენ გაცვია ის, რაც გინდა, რომ რაზეც ფიქრობ. და მაშინ ხვდები თუ თქვა ეს სამოსი არის ისეთი როგორიც არის, ეს არის განცხადება იმისა, რაზე ფიქრობს ადამიანი, ანუ სანამ ის დაილაპარაკებს მაგდომაც არის, ანუ მის ფიქრებს ფაქტობრივად უჩუმრად იმის გარეშე დიალოგის განშე იგებ რა უნდა. ხო, ან მოგწოს მე ეს ქალი ან
თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ ჯერ კიდე მაინც ძალიან ძლიერია რეკლამა, ძალიან მუშაობს რაღაც ისეთ თემებზე, რომელიც ქალებს მაინც იგივეს გრანდ პრეალა ჟურნალები, როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა მოაწონო მამაკაც თავი და ასე შემდეგ. და ნიშვეთად ხდება რაღაცა სტატიები, რომელშიც მამაკაც ასწავლიან, როგორ უნდა მოაწონო ქალთან. და ბავშვებს, ბავშვობიდან ამას აგონებენ, როგორ უნდა იქცეოდეს, ანუ დაწკნოს თავისი ინდივიდუალობა იმისთვის, რომ უკვე სტერეოტიპები და უკვე ის არის შექმნილი ხო გამზადებული, რომლის დანგრევაც ამის ფონზე ძალიან ძნელი ხდება. ძალიან მთელი ცხოვრება ეს ტრავმა რჩება და ფაქტობრივად არადა ვინც გვახსენდება ხა რა ქარებს საუბრობდით, ისინი კლასიკური სილამაზით სწორედაც არ გამორჩეოდნენ, მაგრამ სწორედ მიიყვნენ საინტერესო იგივე მამაკაცებისთვის თუ მთელი საზოგადოებისთვის, რომ ისინი იყვნენ განსხვავებულები, ჰქონდათ ის იმ გარეგნობის მიღმა არსებობდა რაღაც უზარმაზარი სამყარო, რომელიც საინტერესო იყო ადამიანებისთვის და არა მარტო ის ფორმა, რომელსაც ისატარებდნენ, ხო, ის მარგალიტი ან რა ვიცი რაღაცა, რასაც ისატარებდა, ხო, ესეც იყო მათი აი ამ დამოკიდებლის თვითების გამოხატვა. გარე და შემოთავაზებულ ფორმულებში ნუ მოძებნით საკუთარ თავს, ხო, უფრო რაღაც ინდივიდუალებში შენ თვითონ. არა, მე მომწევ ხოლმე რამდენად კეთი მეთანხმა. ამ თემაზე ვულაპარაკობ, ცალი თვალით კეთის უყურებ ხოლმე, თუ იმან თავი დამიკნია, ესე იგი და აღმაფონა მიწევ. რა მაიმუნი. მე ესე იგი მე ვფიქრობ, რომ კეთი იყო ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მე მაგათ მივჩერებოდი, ესე ჩასუნ თქვაც კი ვერ მოვახერხე. უკიდურესად დაკავებული ხარ, გამოვაცხადებდი სერია იქნება მე კეთი ორი კვირა კიდე გაგრძელდება. მაგრამ ვერ დაგპირდებით, იმიტომ რომ ის ორი თვე ვწდილობ ესე იგი ასე რომ ზუსტად კი ჩვენს მემეს შეგვიძლია გულახდილოთ უფრო და ზუსტადაც რომ ღირდა ამ თემაზე სალაპარაკოთ ჩვენ, არავითარ შემთხვევაში სხვა არ მოვიწვიეთ და მხოლოდ დაუცადეთ მას. ამ ხნის განმავლობაში უღრმესი მადლობა მომბრძანებისთვის. მადლობ და ყოველთვის დიდი სიამოვნებით, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქეთი შავგულიძე, ხელოვნების დოქტორი, კიდევ ერთხელ ვამბობ, იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენ საუბრობდით ქალებზე, რომლებმაც შეცვალეს მსოფლიო. მე მინდა ხვალინდელი გადაცემა დავაანონსო აუცილებლად, ხვალ არის 17 მაისი და განსაკუთრებული დღე არის. ამ დღეს ძალიან პოლარიზებულია ჩვენი საზოგადოება ყოველთვის და ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმაზე, როგორ არ შეიძლება იყო აგრესიული, განსხვავებული ორიენტაციის, განსხვავებული რელიგიის, განსხვავებული აზრის და შეხედულების ადამიანის მიმართ და ასევე პირიქითაც, როგორ არ შეიძლება შენი მოსაზრება იყოს რაღაცა ჩახშობილი სხვის მიერ აგრესიულად. ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ თანამედროვე მსოფლიო უნდა გახდეს უფრო პლურალისტური, უფრო მიმღები, უფრო მშვენიერი და უფრო ის, რასაც ჩვენ ვერ შევაჩერებთ, ვერ შევეწინააღმდეგებით ვერაფრით. და ჩვენ ხვალ ამაზე ვისაუბრებთ და ჩვენ შევეცდებით ვიყოთ ძალიან ფრთხილების, რომ არ გავანაწყენოთ არავინ. გვაქვს თქვენი იმედიც, რა თქმა უნდა, რომ დაგვირეკავთ და ძალიან ესეთი თქვენი მოსაზრებით პირდაპირ ეთერში ისაუბრებთ ჩვენთან ერთად იმის შესახებ, მარტივად რომ თქვათ, როგორ უნდა ცხოვრობდნენ, ცხოვრების სხვადასხვა წესის მქონე ადამიანები, როგორ უნდა საუბრობდნენ არასიძულვილის ენით ერთმანეთთან. აი ამ ეს იქნება ყველაზე მთავარი ხვალ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისათვის. ხვალამდე გემშვიდობებით. დროებით. დროებით. რა სურთ კალებს?